ქართული ოცნების მიერ მიღებული რუსული კანონის მთავარი შინაარსი და მთავარი მოტივი არის, რომ ებრძოლოს დასავლეთს, რომ გაათანაბროს მტერი და მოყვარე და რომ თქვას, რომ დასავლეთი არის მტერი და ამ კანონის შინაარსი არის დასავლეთთან და ევროპასთან ბრძოლა. არც ერთ ევროპულ ქვეყანაში ეს კანონი არ მოქმედებს მსგავსად, რომელიც ებრძვის თავისთავს, ებრძვის დასავლეთს, ებრძვის დემოკრატიას და ებრძვის დასავლურ ღირებულებებს. ამიტომ მთავარი განსხვავება ჩვენს კანონს და სხვა კანონებს შორის არის ის, რომ ჩვენ მივიღეთ კანონი, რომლის მიზანიც არის ევროპული ღირებულებების წინააღმდეგ ბრძოლა და ამას ამბობს ივანიშვილიც, ამას ამბობს გობახიძეც და ამას ამბობს ყველა, როდესაც აკეთებს ამ კანონზე კომენტარს.